უფალი ხომ ყოვლის შემძლეა, ეს ყველა ქრისტიანს მოსდის რაღაც პროცესში. ხო ყოვლის შემძლეა, რატო არ მოსპობს ეშმაკს? და ხო ყველაფერი დამთავრდება. ნახეთ, ეს ნაივისტური ის არის მაინც აზროვნება, გამოუცდელი, უბრძოლო, ასე ვთქვათ. და მაშინ მოძღვარმა მითხრა ასე: აი ეხლა ღმერთი მზად არისო, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს, რაც შენ ითხოვე. ოღონდ მეო მოვალე ვარო, რომ გაგაფრთხილო. და კი ბატონო, მე ვთქვა. აი ეხლა ამ წუთას ეგ რომ გააკეთოს უფალმაო, შენი დიდი ნაწილი წარწყდებაო. გააკეთოსო? არა მეთქი, არამს და არამს. მივხვდი რაც მითხრა. ქრისტიანული ბრძოლა არის შენ თავში ბოროტების აღმოჩენის. კენ მიმართული, ასე ვიტყოდ. აღმოჩენისკენ. დიახ, იცი რატომ? იმიტომ რომ ჩვენ თავს ყველაფერს პატიობთ. ჩვენ შეგვიძლია სხვაზე ვთქვათ, რომ ამას აკეთებს, მაგრამ შენ რო აკეთებ, ხო, იმას ვერ ხედავ. და ეს რო დაინახო, ამისთვის შენ თავს უნდა ებრძოლო, სხვას კი არა. მთელი ქრისტიანული აი მოძღვრება, მთელი მამათა სწავლება მაგაზეა აწყობილი, რომ დაანებე თავი, ასე ჩვენ ენაზე რო ვთქვა, დაანებე ყველას თავი და შენ თავს მიხედე, შენ სულში ჩაიხედე და თუ გავედით და ლელო გავიტანეთ ბოლოს, მაშინ დაგვარქმევენ გამარჯვებულ ადამიანს. არსებობს ეგ ჩათვლის მოედანი, სადაც ლელო გაგვაქვს და ბრძოლა მთავრდება. ბოლომდე. სიცოცხლის ბოლომდე ეგ ბრძოლა იცოდეთ. აი აღწერილი არის მამებთან, არის აღწერილი. აი უკვე რომ უნდა ფეხი გადაადგას, წარმოიდგინეთ, წმინდა მამამ ფეხი უნდა გადაადგას, შევიდეს სასუფეველში და უკან ხარზე რა მაგარი ხარ. ხო და მამარცხეო. და ნახეთ რას პასუხობს. აი იქ შევალო და მერე დამელაპარაკე. ანუ ამას ვეთქვა, ხო, გარდი ჩემგანა. მეგრევე დაეცემ. ამიტომ ჩვენ გვმართებს თავმდაბლობა, მორჩილება, ნახე, რაც არის იმისთვის წარმოუდგენელი და გვიყიჟინებს ყოველ წუთს. ეს რა უნდა ამას, რომ შენ მას მისი ის გახდე, რაღაც გიპყრობს, გეუბნება, რასაც თვითონ გაგვიკეთა. ამას მოძღვარზე გეუბნება. და ამას როგორ გვეუბნება? რაღაც ჩემ თავში რაღაც აზრი ჩდება, შენი სიტყვა და მგონია რომ ეს ჩემი აზრია. აი როგორ არის, იცი, ის მსახიობია და მოდის და შენივე ხმით გეუბნება იმ საშინელებებს. და შენ ადვილად ღებულობ, იმიტომ რომ გამოცდილი არ ახარ. აი უყურე, აი იმ ბრძოლის შედეგად ადამიანი ქრისტიანულ ბრძოლას რო იწყებს. აი იმ ბრძოლის შედეგად მაგას სწავლობს, როგორ აღმოაჩინოს ის თვითონ არის თუ სხვა არის. მეხრით, ძალიან რთული არის. იმიტომ რომ ჩვენ ის ისეთი ბუკეტი გვაქვს ცოდვების, ისეთი ბუკეტი გვაქვს ღნებების, რომლიდანაც უბრალოდ რომ თავი ამოწიო ესე და ჩაისუნთქო სუფთა ჰაერი უფალთან, უფლის ჰაერი რომ ჩაისუნთქო, არ ის ყველა ქვემოთ გეკაჩება და არ გაძლევს უფლებას. აი რომ ჩაისუნთქო, უნდა იბრძოლო, ხო? უნდა გაებრძოლო. აი რომ იყჩობი ზღვაში, ხო უნდა რაღაც ქნა, ხო? და აი უფალი გვასწავლის რა უნდა ქნა. ის გზა გვაჩვენა. და იმ გზით უნდა ვიაროთ. და მაგ შემთხვევაში ამოხვალ, ისინი გეკიდებიან, ამოხვალ და ერთ მშვენიერ მომენტში, ხო? საერთოდ მოგშორდები. ეს სიყვარულის გზაა? რა თქმა უნდა. ანუ უფლის.